Randomime dreși Sakartvelos, Gasabchoebisa da ocupațiis morgi tarihi da Ucraina și Rusetis sisxliani șeceris listavi dadgeba. Meim adamienta categorias vekutni, romeltatvisac faktebsa da argumentebis ertoblioba ukve didi khani aknis cinapirobas Sakartvelos khelisvlebas Rusetis kontrolirebadi rejimi uzodo. Tumca gasuli kviris ertma moulenam sitavxedis da gamqidvelobis mashtabit qovelgvar molodins gadaajarba. Mkhedvelobashi ar maqs arts Ivanishvilis marionetebis mier initsirebuli tanamedrove halkhis mtrebze anu dasavletis agentebze sanadirot gamzadebuli rusuli kanon proekti. Da arts europarlamentarebistvis miqenebuli morigi sheuratsqoba. Saubaria ganzkhadebaze romelis Ivanishvilis vertikalis or gamorcheul figuras ukavshirdeba. Erti madgani misive partiis generaluri mdivani Kaladzia, meoreki ჩრდილში მყოფი მილიარდერის მთავარი იდეოლოგი და პოზიციების გამხმოვანებელი შათირიშვილი. Და ის რომ ეს გზავნილები თავად ივანიშვილის მოსაზრებას გამოხატავს, ხელისუფლების კონტროლირება დარხებზე მათი უწყვეტი და ზედმიწევნითი ტრანსლირებით და სოცქსელებში დასპონსორების უპრეცედენტო მასშტაბითაც დასტურდება. Kaladzem პირდაპირ გვითხრა რომ ამიერიდან საქართველოს ხელისუფლება არა დასავლური, არამედ ქართული წესებით ითამაშებს. Და თუ ევროკავშირი კანდიდატის სტატუსს არ მოგცემს, შეუძლია ის თავისთვის დაიტოვა. Შათირიშვილმა კიდევ უფრო განავრცო თამაშის ქართული წესები და მას იდეოლოგიური ჩარჩოც მოარგო. Ivanishvilis ideologii teberulis tezisebshi gvimdgitsebs rom. Rodesat Saakashvilma Rusetis prezidenti provokatsiaze ver tsamoago, chven majarebma mdzinare tskhinvali dabomba da rusi mshvidobis mqopelebi dakhotsa. Ritats izulebuli gakhada Putini, sakhis shesanarchuneblat Sakartvelostvis omit epasuha. Am qualaphris ukan ki arts meti arts naklebi Amerika idga romelmats turme 2008 qlis omit ertmanetisgan sabolood gatisha Ruseti da Evropa da ramdenime utsxoenaze mosaobre da Evropashi pativtsemul politikos Vladimir Putins romelis turme Rusetis da Evropis da matchoris Sakartvelos saerto ketil dgheobaze iqo orientirebuli omisa da dapirispirebis garda sva gza ar dautova. Შათირიშვილმა ისიც დაამატა, ხვალ რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხი დადგეს დღის წესრიგში, ამის ჩაშლას პირველ რიგში სწორედ ამერიკელები შეეცდებიან. Ეს ყველაფერი მორიგ ანტიდასალურ ბოდვად დარჩებოდა და შეიძლება ყურადღება აღარც კი მიმექცია, რომ არა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება. Ივანიშვილის გამხმოვანებელმა 25 თებერვლისა და უკრაინის ომის წლისთავის მოახლოებასთან ერთად გააცოცხლა და როგორც ვითომდაც ისტორიული ფაქტები ისე წარმოგვიდგინა ქართული ოცნების სანელებლით შეზავებული რუსული ნარატივი. Რაც იმაში გამოიხატება, რომ თითქოს საქართველოს შეერაღებულმა ძალებმა ათასობით მშვიდობიანი მოქალაქე და რუსი სამშვიდობოები დახოცა. Am კონკრეტულ ეპიზოდს კი განსაკუთრებულ მნიშვნელობას სწორედ ის ანიჭებს, რომ ეს არგუმენტი, რომელიც ჰაგის სასამართლომ ცოტა ხნის წინ საბოლოოდ უარყო რუსეთისთვის ომის პასუხის მგებლობისგან თავის არიდების, ფართომასშტაბიანი ინტერვენციის გამართლების და რაც მთავარია, სოხუმისა და ცხინვალის დამოუკიდებლობის აღიარების ირიბი გამართლების წინაპირობას ქმნის. Ცხადია, არც ივანიშვილი და არც შათირიშვილი არ არიან ის ადამიანები, რომლებმაც ან არ იციან, ან ვერ ხვდებიან საკითხის მნიშვნელობას. Და მიუხედავად ამისა, ყალბ ფაქტებზე და სიგიჟემდე მისულ რუსულ კონსპირაციულ თეორიებზე დაყრდნობით ავითარებენ მოსაზრებებს, რომლებიც პირველ რიგში ქართულ სახელმწიფოს უთხრის ძირს და იმასაც ამტკიცებს, რომ ჩვენი სამშობლოს რუსეთიც და მთელი ევროპაც ვაშინგტონის მავნებლური ინტერესების და შეთქმულების მსხვერპლია. Realoba უკიდურესად საგანგაშოა. Miliarderma da მისმა ხელისუფლებამ დასავლეთისკენ გზა უფრო ნებით და გააზრებულად ვიდრე უნებურად თავად მოიჭრა და ჩაიხერგა. Მათთვის ერთადერთი ალტერნატივა რუსეთის საგარეო პოლიტიკის დანამატად ქცევა. Ბიზნეს მიერ დათრეულ ქვეყანაში აქტიურად მიმდინარეობს გეოპოლიტიკური ორიენტაციის ოფიციალური ცვლილებისთვის ნიადაგის მომზადება. Ანუ ივანიშვილი თებერვლის მოღალატოებრივი თეზისებით და მათი აქტიური პროპაგანდირებით ქართული სახელმწიფოს პუტინისტური მომავლის კონსტრუირებას ახდენს. Ამ გეგმის წარმატებით განხორციელებას კი აუცილებლად ჭირდება ჩვენი უახლესი ისტორიის ძირეული გაყალბება. Მისი შეცვლის გარეშე, ანუ 90-იანი წლების ტრაგიკულ მოვლენებში და 2008 წლის ომში აგრესორი და ბარბაროსი რუსეთის უარყოფითი როლის დაკორექტირების გარეშე, მიზნის მიღწევა უბრალოდ შეუძლებელია.
Ուսնավորիա, մագրամ պակտիա, շատիրիշույլի սպիրիտ գախմովանը բուլ բիդինես մողալատով է բրյու թեբերուլիս թեզիսեպս, մաչորիս կարտոյլ է բիս դադանաշավուլ է բաս, ռուսի սամշիտոբով է բիս դախոցուաշի, սատանադո Ամպոնզը մայնց գասաղոցարի է կարտոլի ոտնեմիս մոմխրեմիս ուկատա շեմ տխովաշի դումիլի, ռոմլեմից սիտքոս թան Եվրոպոլի մոմավուլիսմ խարդամչ էրեբի արի անդատ բեր խետավ են, այս պերսպեկտիվա ռոգորի մարխեպա. Իվանիշույլի գիատուկ տավազովս սակարտոլուս դես ուվերենիզացիիս մոդելս, պուտինի սասարգեպլոտ ակալբեպս ուախլես իստորիաս, դա ամիտ առամարդ ոգեղնիս գեոպոլիտիկուր տրայեկտորիաս ամրուդեպս, չմեն շույլեպս մոմավալ Նուելիտ ոձդա էրթիցլիս թեբերուլիս գամեորեպաս, Սերգոս ծիտել արմիելիս տխույազ զուստի դա մոմծամուլելի բիձինաս թեբերուլիս թեզի սեբիա, ռոմլեմ մած մոսախլեովիս սակմաու դիդինածիլիս գոնեբաշի լամիսա ուգ